ხიზლების დროა, დროა მოვეგოთ გოლს. თუ კი ვიწამებთ უფალს, ჩვენ გავაკეთებთ სწორს. გამოფხიზლების დროა, დროა მოვეგოთ გოლს. თუ კი ვიწამებთ უფალს, ჩვენ გავაკეთებთ სწორს. დრო მიდის, დრო არ ჩერდება, ხან მახეს გვიგებს, ხან კი გვნებდება. ზოგი მახეში უწევ ეგება და ზოგს უცაბედად გონი ეხზნება. ამ დროში ბევრი ვერ ხვდება, რა დააშავა ან რა შავდება. ამდენი ცუდი შემხედვარე თვალით, ვერ გაუგია რა არის კარგი. ქუჩაში მოდა და ქალი, კაცთან დადგები და სიტყვა აქვს მყრალი. გამოფხიზლების დროა, დროა მოვეგოთ გოლს. თუ კი ვიწამებთ უფალს, ჩვენ გავაკეთებთ სწორს. გამოფხიზლების დროა, დროა მოვეგოთ გოლს. თუ კი ვიწამებთ უფალს, ჩვენ გავაკეთებთ სწორს. ტელევიზია წაიბილწა სოდომთა შოუს, ეთერში გავლით, დღეს პროპაგანდა მიმატა გეის, ტრანსის და გარყვნილთა ხალხის. ბავშვი იზრდება გარემოში, ხედავს ცუდს და ითვისებს წამში. ნუ თუ გვინდა ასეთი აღზრდით, რომ გამოვზარდოთ ჭამრთელი ბავშვი, იქნებ დრო არის გამოსწორების. მიხვდეთ, სად არის ცუდი და სად არის კარგი. დრო მოდის დრო, ბოროტების დრო, დაივიწყეს ღმერთი, იღუპება ერი. გამოფხიზლების დროა, დროა მოვეგოთ გოლს. თუ კი ვიწამებთ უფალს, ჩვენ გავაკეთებთ სწორს. გამოფხიზლების დროა, დროა მოვეგოთ გოლს. თუ კი ვიწამებთ უფალს, ჩვენ გავაკეთებთ სწორს.